მოგესალმებით, მეგობრებო. დღეს მე და დოთია, რასაც ვიგებთ, ყველაფერი გაგვაქვს. ასევე ჩვენთან ერთად არის ლევიკო. $300 გვაქვს და რამდენიც არ უნდა მოვიგო, თუ გინდა 20,000 და 30,000 დოლარის სკინები მოვიგო, ყველაფერი გაგვაქვს მეგობრებო. გაგვაქვს. ყველაფერი ვაფშე. ლიმიტი არ გვადევს, კაროჩე რა, ხო? დისციპლინა, დისციპლინა. იასნია, იასნია ბებერ. ეხა მოჭერილი თამაში უნდა წავიდე. 60 კოინიანი სკინები გასპამე, გასპამე, ხო არ გინდა რა ბევრი. გასპამე ეგენი, გასპამე რაც მოგივა რა, ხო. შენი იმედი მაქვს. ხო, დავაი. ნუ დარტყობ, ნუ მომნიშნე მარტო. დავაი. და პატარაზე გავრისკოთ 10x. მარტო ერთი ხო არაფერი არ არის. დავაი. შეიძლება ხო იცი რომ შენ შიგ ხო არ გაქვს შეჩემა. ერთი მარტო ერთი და დანარჩენი გაურისკო. მიდი. როგორ მოჭერილად ვარ შეჩემა ასე ხარ? აბა. წამასხმევინა რა ხარ. აი, ნუ შანსი ხო მაინც იყო რომ დაგიდო 10% შეჩემა. შენ თუ უბედური ხარ მე რა შუაში ვარ. ეხა რაც გინდა ის. ეხა რა თესლი კაც. ეხა რაც გინდა ისქენიო. ნახე რა ეხა რაც გინდა ისქენიო შეჩემა. ლოკა მოვიკარი და ეხა რაც გინდა იქენი. ნელი ხოდით დილამდე წეროს და იყოს. დავაი, დავაი, დავაი. დავარდა? დავარ არა, შეჩემა რა დავარდა. 2x-ე, 2x. 100%-ზე გავუშვი. აგას თუ არ დაგიგდო შეჩემა და მართლა ვის დაგწყივლა? გამოვკლებდები ხა. პროფიტია. მე ხო იცი რომ მაინც დაგიგდებს რაღაცებს და მაინც მოიგებ. დააგრებს. აგერ მაგალითად. ჩემი რა ხდება ძმაო? ხო. ნუ გეშინი 4x-ზე დავაი. მიდი. მიდი, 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 მიდი. ეს დავარდნილია. ანუ მეშინია უკვე წავასხი ძმა. ხო, კი, დავარდნილია ზეგ დილას. აი, ეხლა რა ვარიანტები გვაქვს რა? აა 2x შეჩემ. ორზე გავუშვი რა. ეხლა დავარდნილი არის. ეს დავარდნილია, ხო? ალელუია. არა, ხო, რო წავაგე ძმა ყველაფერი, მერე გამიგდო. 10x-ზეც აგდებდა, 10x-ზეც აგდებდა აქ რო იცოდე. ასე რომ ეგ არა, ეგ რა არის შეჩემა. მოვუნიშნე კიდე ერთი. 130-იანი 10x-ზე შეჩემა. კაი, მიდი ახლა არ გარისკ, დავაი. ეს დავარდნილი არის ეხლა და ძალიან მაგრად გაგიტყდება, იმიტომ რომ აა, კიდე კაი. კიდე კაი ძმა, კიდე კაი ძმა, კიდე კაი არ დამიჯერა. კაი, ეხლა რა ვქნათ? ეგ გავუშვე 2x, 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 2x. დავაი. ოიმე, მაგრა შეჩემა. ფუ, როგორ წავასხი. არა უშავს, არა უშავს. კიდე რო იცოდე, ბევრი არ წაიგია. 4-ზე, დავაი, ეს მოვიგეთ. რო ამბობ მოვიგეთ ხო, ნუ მოგებული არის. იასნია, იასნია, აბა რა! აბა რა, გაჩერდი. აბა რა, ბიჭო, აბა რა. აი ლევანთან რო ჩაერთო, მაშინ მოვიგეთ. ლევან ცოტა ჩართული იყავი რა. კაი ხარ და ვის ღუპავ. კაი, ეხლა ბოლო ორი მოუნიშნე. აა 50 ეგრე რა, დავაი. დავაი. რა? აა ეს არაფერი, არაფერი, არაფერი. დააჭირე ის, დააჭირე. მოდი ბებერ, მოდი პაპასთან, ბიჭო. ეგ არის. აბა რა, ბიჭო, აბა რა. აი, ეხლა სავა ნახე ბედბელ, ეხლა ნახე რა ვარიანტი ხდება, გეტყვი რა, ეხლა 10x-ს დააგდებს. ერთი გავუშვი 10x. ეხლა ამაზეც დააგდებს, დავაი. დავაი, მიდი, შენს პირშაქ არის, შენს პირშაქ. აბა რა, მგონი? არა, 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 არა. აა კაი. აი ამას იმე, აი აზრი არ ძალიან დავიძაბე. ისევ ისევ ერთი რა. კაი, მიდი, ჰა. ერთს ხო გაგვიგდებს მაგის. ერთი უნდა გამიგდოს, ძმაო, ერთი გამიგდე რა, ერთი ხო შეიძლება რომ გაგაგდებინო. კაი, არა, დისციპლინას მიყევი დროზე. დისციპლინა, დისციპლინა, ბებე, დისციპლინა, ბებე. დავარდა, დავარდა, დავარდა. ხო, ეს დავარდა, ეს დავარდა უფრო. რა, იმენა. დისციპლინა, დისციპლინა. 75-ს გაყევი შეჩემა, გაყევი რა, რა გჭირს მაგის დედა დავატირე და. რა? რაღაცა დაგვენძრა? არა, არა, არა. აა, სკინი არა აქვს მგონი, ხო? ხო. კაი, ეს დავარდნილია. აუ, როგორ მაშინებს ბიჭო ეს საიტი რა? დედა ვატირე იმას, შეხედე სად გააჩერე. ბიჭო, მოუნიშნე წესიერი სკინი ეს დედამოწყლული. ო, მაინც შენ გაგაქვს, მაგრამ მე ლამაზია. აი უნდა გავყიდო ძმა. არა, არა, უნდა გავყიდო და ვიყიდო ძმა, რას იძახი ჩემ. დისციპლინა, ბებერ, დისციპლინა, დისციპლინა, ბებერ. და ბიჭო, დისციპლინა, ბებერ, დისციპლინა. ჩემი ემოთხია, უეჭველი დააგდებს, ჩემი ემოთხია. არ დააგდო? ეს დააგდო, დააგდო. დისციპლინა, ბებერ, დისციპლინა. აა, ბოლო მოუნიშნე 10x. და დაგდებულია ეგ. აუ, რა ნაბოზარია, რა გამაკეთებინა ჩემი. ისე დაიწყო, არაა დაგდებ. ვაიმე. ხო. რამდენზეა, ბებე, რამდენი გვაქვს? აა, მინუსი გვაქვს. ნუ, დიდი არაფერი, მაგრამ მინუსი გვაქვს. ხო, ოკეი, ეგ არაფერი, კაროჩე. ეი, შეჩემა ფრთხილი თამაში, ძმა, მაყუთი გამაქვს, ო, მეღადავები. მიდი აბა შენ რო დაატრი, შენ რო ჩარიცხავ 300 დოლარს, რას იზავ მერე ძმა? წავაგე ეს, იასნია, თავის ფაში არ წააგე, რატო წააგე? მე ვერ მინო! დისციპლინა, ტო, დისციპლინა. არ ვიცი. დისციპლინა, ბებე, დისციპლინა. მიდი რა გთხოვ, ეს არა, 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 არა. ეგ შეცვალე 7x-ზე ხო რა? ო, თორე ძალიან გაგვიტია ძმა უკვე. აჰა, შენი 7. დიდი სხვაობა არაა ისე სიმართლე რო გითხრა 10x-სა და 7x-ს. არის ეხა მაინც რაღაცა. 5% არის. არა გავაკეთე. ბიჭო, მოდი ეხა თავ 60. კაი, მომისმენ ერთ წამ ეხა ჩვენ ძმა ძალიან შევყევით ძმა რა. ნელ-ნელა დავპროფიტდეთ. ნელ-ნელა დაავალთ რა რაღაცაზე საბოლოოდ ხო? აჰა, ესე ყოჩახ. ბოლო ორი მოვნიშნე და ეგრე გააკეთე ისე. დავაი, ესეც ამოღებული არის ჩვეულებრივ. გადადი შენ. აა რა? აა ვაიმე. აბა რა ბიჭო, აბა რა, მოდი პაპასთან, მოდი პაპასთან, მოდი პაპასთან. დედბელ იყიდე ეხა. აი ეგენი ხო იყიდე, ნახე თან ცოტას რო ყიდლობს. რას აკეთებ? აცადე ბაბუ რა. კაი, დავაი. კაცი ნერვიულობს ხო ხედავ. აგ ესეც დავარგმინე. აგის ბრალია. აბა რა, ბიჭო, აბა რა, აბა რა, ბიჭო, აბა რა, აბა რა, ეგრე გამოიღე რა, ეგრე გამოიღე რა. გამოიღე ეგრე, სიმონ, გამოიღე. აუ, ნახე 1000-იანზე რო გადავიდე, რაღაც ყველები მოემატა. გამოიღე ეგრე, ბებერ, გამოიღე. მოემატა რა, ძმა, მესამე გაეზარდა? ხო. აბა რა, ბიჭო, აბა რა. ესეც დავარდნილი არის. აბა რა, ბიჭო, პროფიტები ძმა, აი, უნდა გავაკოტრო ეს საიტი ძმა დღეს. ბიჭო, 50-იანებზე 50-იანებზე უფრო იმას შვება ძმა. იგებს. ანუ ეხა აგდებს ფაქტია, 50-ს დააგდებდა ეხა ამას. კაი, კაი, მშვიდად. ასე მარტივად, სწრაფად, თავგადასავლად, ხარისხიანად. აუ, ძალიან დავიზაბე, ბებერ. ეს წავაგეთ. არა უშავს, არა უშავს, არა უშავს, არა უშავს. არა უშავს? არა უშავს. აი, არა უშავს. პროფიტი არის უკვე რო გაგე. აბა. ესე წავაგეთ. კაი, არა უშავს. ის ისინი არ გაყიდო, არ გაყიდო. იმას არ ვყიდი ძმა, რა მეგადა. ბიჭო, ძალიან ცუდად ანელებს. ზემოთ რო აწევს, ანუ აზრი არ აქვს, მაინც არ დააგდებს, ხო ეგრეა? ეს არ უნდა იყოს. აი ხა ნახე, შეხედე რა უშნოდ. ეხა ვაფშე არ დააგდებდა ძმა, რაც არ უნდა იყოს არ დააგდებდა. ხო, მაგას გეუბნები, ანუ რა, ეგრე აკეთებს, რომ ზემოთ თუ არის არ დააგდებს. ეხაც შანსი არ იყო რომ დაეგდო ძმა, რა რაიმე რო დაეგდო ვაფშე. ეხა ძალიან წყნარად უნდა გვითამაშოთ, მომისმინე, ეხა ძალიან წყნარად უნდა გვითამაშოთ. რვა შანსი გაქვს, დავაი. რვა შანსი მაქვს. შვიდი. რა 35 გავუშვა? ეგ არის შენი წყნარად თამაში ძმა. წყნარი არის შედარებით რო. კაი, 50 გავუშვი, რავი. ბიჭო, 75 რამდენი ხანი უნდა ვეჩალიჩო ძმა. კაი, ერთი ვეცა, აბა ხუთი აპგრეიდი. ხუთი აპგრეიდი გავუშვათ რა, ხუთი ზედიზედ რა. ეხა წეღან 10%-ს აგდებდა რო იცოდე. გაჩერე, ეხა ბიჭო, კაი რა, კაი რა. No problemo დაგიწერა შე ჩემო. No problemo. აი, არის დარდო. აგერ ვიტალიტი უეჭველი ზაიბუ წამოიღე. შენ ზაიბუ შენ ოჯახ. ბიჭო მაგარი სტრანად ანელებს. აუ. ეგა. აბა რა ბიჭო, აბა რა. ვაიმე. ვაიმე. დავარდა შეჩემა. მართლა? არა. წავასხე. აბა ერთი, კაროჩე. რა ქი, ეხა რა გააკეთე? გასხი? გავაკეთეთ, კი არა. ვიცი. გავარდა, აბა რა. შეუბერე. აი. ძმა, მშვენიერი მინიმალ ვეარი, უყურე? ვიყიდოთ ეს მინიმალ ვეარი და გავიტანოთ ძმა. გაძრევა ხო ეს კი. ჩვენი ტრეიდი მოვიდა. ავადასტურებ ეხლა ტრეიდს. Accept. და ჩვენი ტრეიდი წაიკლასა ეგრევე. მშვენიერი მეგობრებო, მშვენიერი. ნახვამდის მეგობრებო, დანა გავიტანეთ, რაც მთავარია. დანა კი არა და M4 გავიტანეთ, რაც მთავარია. ამიტომ გამოიწერეთ არხი, დალაიქეთ ვიდეო და. ჩვენ შევხვდებით მომავალ ვიდეოში. ჩაო ბამბინოს. ჩაო, ჩაო.